საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ გიორგი მერჩულეზე, როგორც ავტორზე და ვისაუბრებთ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრების დაწერის თარიღზე. თუ ვინ დაწერა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება, ეს ჩვენ ვიცით ნაწარმოების ბოლოდან, როცა თვითონ ავტორი გვაუწყებს, რომ მას თურმე გიორგი მერჩულეს დაუწერია ეს ნაწარმოები ხანძთის მაშინდელი წინამძღვრისა და ძმა იოანეს თანადგომითა და მხარდაჭერით. საამისოდ მას დახმარებიან მაშინდელი ხანძთელი ბერები, ვისაც ახსოვდა მამა გრიგოლი, იყო მისი მოწაფე ან მოწაფეთა მოწაფე და მათი გადმოცემებითა და მათ მიერ მიწოდებული ინფორმაციის საშუალებით შეუქმნია მას ეს ნაწარმოები. წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება ერთ-ერთი უდიდესი აგეოგრაფიული ნაწარმოებია საქართველოს ისტორიისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ფასეული წყარო და შესაბამისად გიორგი მერჩული არის ერთ-ერთი საინტერესო მრავალმხრივ განვითარებული და დიდად ნიჭიერი ჰაგიოგრაფი. რაც შეეხება თვითონ მერჩულეს, მერჩულე ნიშნავს რჯულის მცოდნეს და მისი სწორად შესრულების მეთვალყურეს. მერჩულე იგივე მერჯულეა და გახლავთ საეკლესიო თანამდებობა. კერძოდ ნებისმიერ ეკლესიაში არსებობდა წესგანგება, ეკლესიის ცხოვრების წესისა თუ საეკლესიო პირების ერთმანეთთან დამოკიდებულების, ან გნებავთ საეკლესიო და საერო პირების ერთმანეთთან დამოკიდებულების შესახებ, ამას რა თქმა უნდა სჭირდებოდა ვინმე მცოდნე ადამიანი, რომელიც გაარკვევდა, როდის ცხოვრობდა მონასტერის წორად და როდის იღებდა იგი სწორ გადაწყვეტილებებს, თქვათ საერო პირებთან ურთიერთობის თვალსაზრისით. ეს დღეს საეკლესიო სამართალია, დაახლოებით ასე უნდა წარმოვიდგინოთ, და ხანძთის მერჯულე იყო ის ადამიანი, რომელიც თვით წმინდა გრიგოლ ხანძთელის მიერ დაწესებული წესგანგების სწორად შესრულებას ადევნებდა თვალყურს. იგულისხმება, რომ ის იყო ძალიან ავტორიტეტული ადამიანი, რადგან ხანძთის მერჯულე იყო ალბათ მაგალითის მიმცემი და დასაყრდენი ყველა მაშინდელი მონასტრის მერჯულისათვის, რადგან ხანძთა იყო თვითონ ასეთი ნიმუშად სახეთ მაგალითად აშენებული ყველა მონასტრისათვის და შესაბამისად ხანძთის მერჯულე ნამდვილად არ იყო რიგითი კაცი. ამითაც შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ გიორგი მერჩულე იყო დიდად ავტორიტეტული, დიდად განათლებული ადამიანი და თუ ნაწარმოებს გულდასმით წავიკითხავთ, იმასაც დავიჯერებთ, რომ ის მართლაც მერჯულია, რადგან თითქმის ყოველ ნაბიჯს მამა გრიგოლის იგი შეუსაბამებს რომელიმე ცოდნას, რომელიმე წყაროს, რომელიმე საყრდენს და გვაუწყებს, რომ სწორედ იმიტომ მოქმედებდა მამა გრიგოლი სწორად, რომ თქვათ იგი ეყრდნობოდა დავით წინასწარმეტყველის, ან პავლე მოციქულის, ან თქვათ იოანე მახარებლის, ან ასე ვინმე ძალიან ცნობილი საეკლესიო ავტორიტეტისა და ბიბლიური წიგნების ავტორის სწავლებას. ამაში ჩანს, რა თქმა უნდა, მისი მერჯულეობა, რადგან ასე ადვილი არ არის ამხელა ბიბლიური ლიტერატურის ცოდნა და შემდეგ იმის გააზრებად, თუ ესა თუ ის მოქმედება კონკრეტულად რომელი წინასწარმეტყველის ან რომელი მოციქულის სწავლების შესაბამისია. ეს კი გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში უხვად გვაქვს მოცემული და ჩანს, რა თქმა უნდა, აქედან მისი ავტორის დიდი შესაძლებლობები და დიდი ნიჭიერება. გარდა ამისა, გიორგი მერჩულე უნდა განვიხილოთ ალბათ როგორც ძალიან თავმდაბალი ადამიანი, დიდი პატრიოტი და თავისი სამშობლოს კეთილდღეობისათვის მზრუნველი ადამიანი, რომელმაც იცის ყველაფერი, რაც საქართველოს ჭირდება, რომელმაც იცის რა მხელა მნიშვნელობა ჰქონდა წმინდა გრიგოლ ხანძთელის მოღვაწეობას საქართველოს ისტორიაში და რომელმაც იმიტომ კი არ დაწერა აი ეს ჰაგიოგრაფიული ნაწარმოები, რომ თვითონ სურდა ეს, ან თვითონ რაღაცით გაეხარებინა თავი იმითი, რომ წერილის ავტორიტეტი ჰქონოდა მომავალ თაობებში, თაობათა შორის, არამედ ერთადერთი მიზნით. მან გადაწყვიტა, რომ ისეთი დიდი ადამიანი, როგორიც არის წმინდა გრიგოლ ხანძთელი, არ შეიძლება დაეკარგოს ქართველ თაობებს. არ შეიძლება, რომ დაბადებადმა ერმა, ანუ იმ ერმა, რომელიც
დაიბადება საქართველოში სხვადასხვა საუკუნეში არ იცოდეს მამა გრიგოლ ხანძთელის სახელი, მისი ღვაწლი და მისი მისია. აი ამიტომაც გადაწყვიტა თურმე მან რომ დაეწერა ეს ნაწარმოები. იგი თამდაბლად გვისახელებს იმ ადამიანებს, რომლებიც მისი აზრით გაცილებით უფრო უკეთესად დაწერდნენ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას და შექმნიდნენ გაცილებით უფრო საინტერესო ნაწარმოებს. მაგრამ იქვე შენიშნოს ძალიან შეწუხებული, რომ თითქმის საუკუნე გავიდა უკვე მას შემდეგ, რაც მამა გრიგოლი გარდაიცვალა. და აი ამ დიდმა მამებმაც, როგორც ჩანს, ვერ შეჰპედეს მამა გრიგოლის დიდ სახელსა და დიდ ავტორიტეტს. მათაც იფიქრეს ისევე, როგორც მანამდე ვთქვათ, ფიქრობდა იოანე საბანისძე, ან რომელიმე სხვა დიდი აგიოგრაფი, რომ შესაძლოა უძლურნი აღმოჩნდებოდნენ ისეთი დიდებული ნაწარმოები შეექმნათ, როგორიც ეკადრებოდა იმ წმინდანს, ვის შესახებაც ისინი წერდნენ. აი ამიტომაც ეს დასახელებული მამები გიორგი მერჩულეს მიერ უკვე გარდაცვლილნი იყვნენ, უკვე ჟამთავითარებით დავიწყებას ეძლეოდა თვით დიდი მამა გრიგოლის სახელიც და აი ამიტომ გიორგი მერჩულე აგვიხსნის, რომ ის იძულებულიც კი გამხდარა, დაეწერა ეს ნაწარმოები, თორემ ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, თუ კი ვინმე აღმოჩნდებოდა ამ საქმის შემსრულებელი, იგი იქნებოდა თვითონ მხოლოდ დამხმარე და მხოლოდ ერთგული მუშაკი, ერთგულად შეუგროვებდა ცნობებს, თქვათ, ან რამენაირად მიეხმარებოდა, მაგრამ თავის თავზე არ აიღებდა ამ დიდ ტვირთს. მადლობა ღმერთს, რომ გიორგი მერჩულემ არ დაიზარა, ან არ უკან არ დაიხია და მაინც გადაწყვიტა დაეწერა ეს ნაწარმოები, რადგან ამით საქართველოს მან შემოუნახა მართლა ძალიან დიდი მამა, ვისი ავტორიტეტიც, ვისი ღირსებაც და ვისი გულიც ფაქტობრივად არის საძირკველი საქართველოსთვის. საძირკველი იმ ქვეყნისთვის, რომელსაც ჩვენ დღეს საქართველოს ვეძახით. ალბათ თანდათანობით, როცა კარგად გაიცნობთ ამ დიდ მამას და მის ცხოვრებას, უფრო ნათელი გახდება თქვენთვის, რომ ის, რაც ახლა ვთქვი, არ არის ლიტონი სიტყვა და რომ მამა გრიგოლი არის მართლა ერთი დიდი მესაჭე და დიდი ქვა, ასე შეიძლება ითქვას, საქართველოს ბალავარში, რომელმაც მართლაც შექმნა ბევრი რამ საქართველოს ისტორიაში. იმისთვის, რომ ყველაფერი ზუსტად აესახა, თავიდანვე გვაფრთხილებს ამის შესახებ გიორგი მერჩულე, მას გამოუკითხავს ხანძთელი ბერები. თავისთავზე არაუღია მას მამა გრიგოლის შესახებ წერა და ყველაფერი დაწვრილებით გაუგია, რადგან განსხვავება მამა გრიგოლსა და გიორგი მერჩულეს შორის თითქმის საუკუნე ნახევარია. ამიტომაც ცხადია, რომ ის თუ თვითონ გამოწვლილივით არ გამოიკითხავდა სხვა ხანძთელი ბერებისაგან, შესაძლებელი იყო, რომ გარკვეული შეცდომა დაეშვა, ან ისე ვერ წარმოედგინა და ვერ გაიაზრებინა მამა გრიგოლის ღვაწლი, როგორც ეს იყო ჭეშმარიტად და როგორც შეეფერებოდა მამა გრიგოლის სახელს. მაგრამ აი ამ თავისი მონდომებით, თავისი გამოკვლევითა და თავისი დაფიქრებით მან შეძლო, რომ შეექმნა მონუმენტური სახე წმინდა გრიგოლის. რაც შეეხება ნიჭიერებას მისას როგორც აგიოგრაფის, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება მრავალმხრივ გამორჩეული ნაწარმოებია. ერთი უკვე ვთქვით, რომ ყველაფერს უძებნის გიორგი მერჩულე რჯულის მიერ საფუძველს. ყველაფერს გვიხსნის ამავე დროს, ანუ იგი უბრალოდ კი არ გადმოსცემს გრიგოლ ხანძთელის თავგადასავალს, არამედ მის ცნობილ ნაბიჯებს, ან მის ცნობილ გადაწყვეტილებებს რჯულის მიერ საფუძველსაც დაუდებს ხოლმე და ამით ძალიან საინტერესოს ხდის ამ ნაწარმოებს არამხოლოდ მხატვრული ღირებულების თვალსაზრისით, არამედ იმისთვისაც თუნდაც, რომ სასულიერო თუ საერო პირმა ცხოვრების სწორი გზა, აი ამ და ცხოვრების რჯულისმიერი გზა ამ ნაწარმოების მიხედვით ისწავლოს. მეორე მხრივ, ნაწარმოების ძალიან დიდ თავისებურებად ითვლება მისი მრავალგმირიანობა. საერთოდ ჰაგიოგრაფია იყო ერთგმირიანი ნაწარმოები, იმიტომ რომ ჰაგიოგრაფი ქმნიდა იდეალურ სახეს, რომელსაც ჩვენ ყველანი უნდა მივბაძვოდით და რომელიც იყო ხატი მეტყველი. იმიტომ რომ ჰაგიოგრაფია განსხვავებით ფრესკისგან, ან რაიმე სხვა ტიპის ქრისტიანული ხელოვნებისგან, მაგალითად საგალობლისგან დაუშვათ, ჰაგიოგრაფია იქმნებოდა სიტყვით, რომელიც ყველაზე უფრო უნივერსალურია და ჩვენ ადამიანებს შეგვეძლო დავლაპარაკებოდით წმინდანს, წმინდანის დაგვლაპარაკებოდა და სიტყვით, ანუ საურთიერთოდ ყველაზე იოლი ფორმით
გაგვეგო, როგორ უნდა გვეცხოვრა და დაგვემყარებინა კონტაქტი აი ამ ცნობილ წმინდანთან, რადგან ფერს უნდა აღქმა, საგალობლის აღქმას უნდა სმენა, მაგრამ სიტყვა, რომელიც მარადიულია და სიტყვა, რომელიც უფალია თვითონ, შემოდის ნებისმიერ ადამიანში. ნებისმიერი ადამიანი სიტყვებით აზროვნებს. ამიტომაც მეტყველი ხატი, ანუ ხატი, რომელსაც ჰაგიოგრაფია ქმნის, განსაკუთრებით ზემოქმედებს ადამიანის სულზე. გიორგი მერჩულემ სწორედ ასეთი ხატი შექმნა გრიგოლ ხანძთელის სახით, მაგრამ გარდა ამისა, მან უამრავი მისი მოწაფის შესახებაც გვიამბო და ნაწარმოები გახადა მრავალგმირიანი. პროფესორი რევა სირაძე ბრძანებს, რომ ეს არის ძალიან საინტერესო ტიპი ჰაგიოგრაფიული ნაწარმოების. აი, როგორც ტაძარიო, იგი ასეთ შედარებას მოიხმობს. როგორც ტაძარი თვალში მოგხვდება თუ არა, იმ წუთშივე შენიშნავ გუმბათს და დაგრჩება შთაბეჭდილება, რომ ტაძარი თითქოს იმისთვის შენდება, რომ გუმბათი დაიჭიროს, გუმბათი ამაღლდეს კიდევ უფრო, ყელი მოიღეროს გუმბათმა. აი, სწორედ ასევე, აი ეს უამრავი მოწაფე არის ერთგვარი საფუძველი და საყრდენი კედელი იმისთვის, რომ ამოიზიდოს მათ შორის, ამოიმართოს მამა გრიგოლი, როგორც განსაკუთრებით დიდი მამა, როგორც მწყემსი კეთილი, როგორც აი ამდენი მოწაფის დამტოვებელი და ყველა მათგანის წინამძღოლი უფლისაკენ მიმავალ გზაზე. აი, ამიტომაც შექმნა მან ასეთი მრავალფონიანი, მრავალსახოვანი და მრავალგმირიანი ნაწარმოები. კიდევ ერთი მხატვრული თავისებურებაც ახლავს ამ ნაწარმოებს, ეს გახლავთ რომანული ეპიზოდები, ანუ ეპიზოდები, რომელთა უმთავრესი სათქმელი არის სიყვარული და აი ამ სიყვარულის სისწორე სიმცდარე, ეკლესიური თვალსაზრისით და საუფლო თვალსაზრისით, და აი ამ რომანული ეპიზოდებითაც გამორჩეულია გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება, რადგან სხვა ქართულ ჰაგიოგრაფიულ ნაწარმოებში ასეთნაირად ყოველ შემთხვევაში ასეთი სიღრმითა და სიფართოვით რომანული ეპიზოდები არ გვხვდება. ამანაც უბიძგა საერო ლიტერატურის აღმოცენებას, უასე ამბობენ ქართველი მეცნიერები, ასე რომ გიორგი მერჩულემ საკმაოდ მრავალმხრივი და მრავალფეროვანი ნაწარმოები შეგვიქმნა წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრების სახით. რაც შეეხება ნაწარმოების თარიღს, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ბევრი აგეოგრაფიული ნაწარმოები კი გვაქვს, მაგრამ გვიჭირს ხოლმე დიდი სიზუსტით თქმა, რომელ წელს დაიწერა ესე თუ ის ნაწარმოები. უმრავლეს შემთხვევაში თარიღი მიახლოებითია, რადგან ისტორიული მწერლობა ქართული შედარებით უფრო მოგვიანო პერიოდიდან იწყება და ქართველებსაც ერთი უცნაური თავისებურება აქვთ, უფრო პოეტნი არიან, ვიდრე ისტორიკოსნი. ანუ ამბების მოყოლა არ ეზარებათ, ასე ვთქვათ, არ უფრთხიან ამას, მაგრამ არ ათარიღებენ მოვლენებს როგორც წესი. და ამიტომაც ძნელია ხოლმე, რომ ზუსტად ილაპარაკო ადამიანმა ამა თუ იმ ნაწარმოების დაწერის დროზე. მაგრამ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაზე ამას ვერ ვიტყვით, რადგან ნაწარმოებში გიორგი მერჩულეს მოცემული აქვს თარიღი და აბსოლუტურად ზუსტად ვიცით, როდის დაიწერა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება. კერძოდ, გიორგი მერჩულე გვაუწყებს, რომ ნაწარმოები მას დაუწერია ქორონიკონსა 81-სა, ანუ 81-ე ქორონიკონს. ქორონიკონი გახლავთ წელთაღრიცხვის სისტემა ძველ საქართველოში ძალიან მიღებული და გავრცელებული. გაგახსენდათ ალბათ, რომ აბოსწამებაც ქორონიკონის მიხედვით არის დათარიღებული, სხვა სისტემებიც არის გამოყენებული წელთაღრიცხვის, მაგრამ გამოყენებულია ქორონიკონის. ჩვენ ვისწავლით დავით გურამიშვილსაც ქორონიკონს ქრისტესაკე 1721-სა და გავიგებთ, რომ ქორონიკონი მართლაც იყო ძალიან გავრცელებული ტიპი წელთაღრიცხვის. ამიტომ ორიოდე სიტყვით გეტყვით, რომ ქორონიკონი არის 522 წლიანი ციკლი და როგორც ამჟამად ჩვენ ისტორიას ვითვლით საუკუნეებით, საუკუნე 100 წლიანია და საუკუნის გასვლის შემდეგ ისევ 1-დან იწყება ათვლა. აი, სწორედ ასე 522 წელი რომ გავიდოდა, ისევ 1-დან იწყებოდა. და თუ ჩვენ გამოანგარიშება გვინდოდა, რა თქმა უნდა, ეს მოცემული თარიღი უნდა დაგვემატებინა იმისთვის, თუ როდის გავიდა წინა ქორონიკონი. წინა ქორონიკონი დასრულდა 780 წელს და ამას რომ მიემატება 80 წელი, გამოდის 861.
კერძოდ ეს გახლავთ თარიღი გრიგოლ ხანძთელის გარდაცვალების. გიორგი მერჩულე გვაუწყებს, რომ მამა გრიგოლი გარდაიცვალა ქორონიკონსა 91-სა 102 წლის ასაკში. ხოლო ნაწარმოები დაიწერა 90 წლის შემდეგ. Ანუ ჩვენ ამით ძალიან თავისუფლად შეგვიძლია ვიანგარიშოთ, რომ მამა გრიგოლი გარდაცვლილა 861 წელს, რადგან იგი იყო 102 წლისა, დაბადებულა 759 წელს, ხოლო რადგან ნაწარმოები დაიწერა 90 წლის შემდეგ, იგი დაწერილა 951 წელს. თუ ჩვენ ამას მივიღებთ და რატომ არ უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ეს თარიღი მოცემულია თვითონ ნაწარმოებში, მაშინ ჩვენ შეგვიძლია უკვე დაბეჯითებით ვთქვათ, რომ გიორგი მერჩულე მეათე საუკუნის მოღვაწეა, რადგან 951 ზუსტად შუა წლებია მეათე საუკუნისა. იგი ხანძთაში მოღვაწე ბერია, კერძოდ მერჩულე, ანუ მერჯულე ხანძთისა და აი სწორედ აქ ხანძთაში მეათე საუკუნის შუა წლებში დაუწერია მას წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება იმ მამების დახმარებითა და შეწევნით, რომელთაც ან რომელთა მასწავლებლებსაც ახსოვდათ გრიგოლ ხანძთელი და იყვნენ მისი მოწაფეები ან მოწაფეთა მოწაფეები. გმადლობთ ყურადღებისთვის.